შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ბაბა მე ვუთხარი, გორგეში შავიპარასკევია შვილა და იქნები პეტერბურგი გამომიგზავნა მაგის. მე რა ვიცი, რადგან კი იქ სულელი ბავშვი ყავს შავი დღისთვის რა ფულიც გონია გამოგზავნილი 12 კონტეინერი ფული გამომიგზავნა. მამა იქნება 2 ფილიალი მოასწორდა იქნება. შემოსავალი, რომ სეტყვისგან დაიცვას ვენახი. ზოგადად ეხა თქვენ რასაც რომელსაც ვენახი, რომელსაც თვეები უვლის და რატომ არის ყოველ წელს ყურძნის ფასი უცვლელი, როცა ქვეყანაში ყველაფერი ძვირდება მოგეხსენებათ. რა თქმა უნდა, მაღაზე რატომ არაფერს ამბობს ამაზე სოფლის? რატო გადმოვიდა ჩვენობაში მე ნერვებს მაგლიჯავს. განათლებული ბიჭი გადმოვიდა რაღაცა ინტელექტუალია და რაღაცა გადმოზდის და რაღაცა. 6 ბროლის ბუაქვს ტიპსახში. ერთი ვისკი არის. ლუძზე გითხარი, შარი არ ნახევარი საათი. ხო და ჩავდივარ, მიში. არ ჩასულ ხარ ლუძზე? ლუძს რო ვიყიდი, ხო და უხდებოდეს ან ჩემ ფეხსაცმელს, კაბას, რაღაცა მოსაცმელს, ჩანთას, ხო და უხდებოდეს. არა, ხათია გესმის ჩვენი ხმა. დიახ, თამარ გვესმის, მე ახლა ვიმყოფები არასამთავრობო ორგანიზაციაში, სადაც ერთ-ერთ წარმომადგენელს ჩავერთვები. ჩათია, დროში ვარ შეზღუდულები და თუ შეიძლება პირდაპირ სტუმართან რომ გადავიდეთ მოუსმინოთ. დიახ, თუ შეიძლება გითხარით, რას ფიქრობთ საცობებთან დაკავშირებით ორიოდე სიტყვა თქვენი აზრით? ნუ რაც შეეხება ეხლა თვითონ. დიდი მადლობა, ესეთი ამომწურავი პასუხისმგებელი ისეთი ხდება ხოლმე ჩვენთან გორგიაში შავპარასკევს იმდენი ხალხი მოდის, იმდენი რომ მაგალითად შარშან ხო ორი თანამშრომელი დავკარგეთ და რამოდენიმე თვეში მე დაღესტანში ვიპოვეთ. ჭყლეტვის დროს ლეკებმა გაიტაცეს ხოლმე. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ ტელე პირველზე.